მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ გიორგი ქართველიშვილი, ეს არის ჩემი ბლოგი. დღეს ყავს სტუმრად ქრისტინა გრიშინა. ქრისტინა არის ძალიან კარგი ფიტნეს ინსტრუქტორი და დღეს მოგცემს ძალიან კარგ რჩევებს. დღეს გვექნება თემატიკა რაზე? თუ როგორ უნდა ივარჯიშონ გოგოებმა? რა თქმა უნდა, უკვე მოდის საფხულის პერიოდი, ფორმაში როგორ უნდა ჩავდგეთ კარგად და რაღაცას ძალიან საინტერესო რჩევებს მოგცემს დღეს ქრისტი ჩვენ. Პირველ რიგში, მოგესალმები ქრისტი. მოგესალმები. ძალიან დადებითად ვარ შენზე განწყობილი, შენს ვარჯიშებს ვადევნებ, შენს მოსწავლეებს ძალიან ახლოს ვიცნობ და ყველა არის შენზე ძალიან კმაყოფილი და მაგითო მოგიწვიეთ ჩვენ მე ჩემს არხზე და აი რა ნიუანსები უნდა დაიცვას გოგომ, აი საწყის მდგომარეობაში, როდესაც დარბაში საერთოდ არ ყოფილა და რა ნიუანსები უნდა გაითვალისწინოს პირველ რიგში? პირველ რიგში მინდა მადლობა გითხრა, რომ მოწვევისთვის, ძალიან მოხარული ვარ და ყველანაირად შევეცდები, დაგიხმარო და რა თქმა უნდა, გოგოებს ასე ვთქვათ, სწორ გზაზე დავაყენოთ, იმიტომ რომ ეგ არის ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანი ეს არის, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი გოგო პირველ რიგში მინდა ყველა გოგოს ესეთი რჩევა მივცე, როდესაც არ დაველოდოთ, როდესაც მოდის გაზაფხული და შემდეგ გაგვახსენდეს. ანუ ცხოვრების წესად უნდა მიიჩნიოს, ანუ რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს სისტემატიკურად და არა მხოლოდ დაუშვათ მოდის გაზაფხული, შემდგომ მოდის ზაფხული და უნდა ვიყოთ ფორმაში. დამიჯერეთ გოგოებო, ეს თქვენთვის უნდა იყოს პრიორიტეტი, მუდამ იყოთ ფორმაში, რა თქმა უნდა, თქვენთვის. თქვენ ლამაზები ხართ, მუდამ უნდა იყოთ ლამაზები. ეხლა რაც შეეხება ვარჯიშებს. პირველ რიგში გოგოებს ასე ვთქვათ, ძალიან ესეთი შიში აქვთ, როდესაც გადააბიჯებენ დარბაზს, ის ასე ვთქვათ, როდესაც შევლენ დარბაზში, ხედავენ დიდწონებს, ხედავენ როგორც ასე ვთქვათ, კაჩაობენ. გონიათ რომ კუნთები უნდა გაეზარდოთ, ხო? და სამწუხაროდ გოგოებო, თქვენთვის ცუდი ამბავი მაქვს, თქვენ კაჩოკებად ვერა შანსი წარმოუდგენელია, ვიეი. იმიტომ რომ ბუნებიდან ქალებს ჩვენ არ გვაქვს ტესტოსტერონის, ასე ვთქვათ, დონე, როგორც აქვს მამაკაცებს. ჩვენ ბევრად დაბალი დონე გვაქვს ამ ჰორმონის. ყველამ ალბათ იცის, რომ ტესტოსტერონი არის ეს მამაკაცების ჰორმონი. ჩვენ გვაქვს ესტროგენი, რომელიც არის ცხიმის ჰორმონი. და მაგას ებძვიან ქალები. მაგას ვებძვით ჩვენ სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ გვაქვს კიდე ერთი კარგი მომენტი. კაცებს აქვს ტესტოსტერონი, ჩვენ კიდე გვაქვს ყველაზე სუპერ, ასე ვთქვათ, მეტი გამძლეობა. და ამტანობა. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ნუ შეგეშინდებათ, როდესაც შემოდიხარ დარბაზში რა ხედავთ დიწონებს, ვაიმე ავიღებ ამ 5 კილოიანს. ჩემთვის მძიმეა, მაგრამ მოდით ახლა შემოვხედოთ სხვანაირად. ბაზარში რომ მიდიხართ საყიდლებზე სადმე, იგივე 5 კილოს. ისე ადვილად შეგიძლიათ აწიოთ და მოიტანოთ სახში და ვერც კი მიხვდებით, რომ ეს 5 კილოა და სიტყვაზე ან 6 ან 7. მაგრამ იგივე 7 კილოიან განტელს რო ხედავე, რატომღაც თვალები უფართოვდება და ვაიმე მე ამას არ მიზარდა. ნუ გეშინიათ, ასე ვთქვა, რომ უფრო მალე შევძლეთ ადაპტაცია. ერთი შეკითხვა კიდე მინდა, რომ დაგისვა რა, ბოდიშიო სიტყვას გაწყვეტინებ, რატომღაც გოგოებს გონიათ, რომ ანუ ძალიან ეკუნთებათ ფეხები და უნდათ რომ მხოლოდ საჯდომის კუნთები განუვითარდეთ, კვადრიცეპსები არ უნდათ რომ გქონდეს, აი მაგაზე შეგიძლიათ. ეს არის ძალიან აქტუალური თემა, იმიტომ რომ გოგოებს ეშინიათ რომ გქონდეთ დიდი კვადრიცეპსი. ხო, ნუ საჯდომის კუნთები უნდათ რომ გქონდეთ ძალიან განვითარებული და ორ თვეში უნდათ რომ გავიდნენ, აი ძალიან დიდი საჯდომი, ძალიან ისეთი პროპორციები გქონდეთ, თითქოს შეჯიბეზე გადიან. ნუ მოკლედ დავიწყოთ იქიდან, რომ კვადრიცეპსის გაზრდა ესე ადვილი არ არის. კი, მართალი არის ის მომენტი, გოგოებს აქვს დომინანტი ფეხი. მაგრამ უმეტესობა 80% ნუ არა 78%. ანუ რას ურჩევ გოგოებს? რას ურჩევ, რომ აი რა ვარჯიშებს ურჩევ, რომ მაგალითად გოგოები რომ შემოდიან დარბაზში, ანუ თითქმის ძირითადად უკვე იციან რომელი ტრენერი უნდა გამოიყენონ, რომელი თუნდა თავისუფალი წონით და აი რას ურჩევ შენ მაგალითად, რომ შემოვიდეს და ძირითადად უფრო მეტად საჯდომის კუნთები რო ქონეს ტონში, რა ესე რა ვთქვა, აი რა ვარჯიშებს ურჩევ? კი, მაგრამ ეს არის დამოკიდებული იმაზე გენეტიკურად როგორი აქვს საჯდომის კუნთი. მძინარა ან ასე ვთქვათ აქტიური. ანუ გარდა კვადრიცეპსის და საჯდომის გოგოებს გაჩნიათ სხვა კუნთები, ასე ვთქვათ ზურგი. ლამაზი ზურგისგან რო არ ქონდეს ლამაზი ზურგი, ეს ლამაზი საჯდომი საერთოდ არ გამოჩნდება. დამიჯერეთ ეს ესეა გოგოებო, იქ მარტო საჯდომი არ არის. კიდე რაც შეეხება, ერთი არის ძალიან ისეთი მომენტი, კვადრიცეპსის საჯდომი ვავიწყდება მიმზიდველი კუნთი.
ფეხების, ანუ შუან, ანუ შიდა ნაწილი, რომელიც ასაკთან ერთად ძალიან დუმდება. ეს ადგილი, როგორ თქვათ, ეს რეგიონი ფეხებზე არის ნაკლებად ექვემდებარება დატვირთვას. Da, maga sertut aravarjishebe, magito megogobs vurchev rom arto kvadricepsi ara ortava pekhis, anu biceps pekhis bicepsis unda vavarjishot, imitom rom es aso vtkvat ukana fasadia chveni, romelzets magrdeba sajnom. Rat shekheba vardjishebs, rodesats movdivar darbashi. Pirveli საერთოდ დაივიწყეთ ის მითი, რომ რაც უფრო მშიერ იქნები, მით უფრო მალე დაიკნებ და საჯდომსაც დაიყენებ. Არა, საჯდომს ვერ დაიყენებ, თუ მოხვედი მშიერი და ივარჯიში. 2 საათიდან 1 საათით ადრე უნდა იყოთ ნაჭამი, რატომ რომ გქონდეთ ენერგიის წყარო. Იმიტომ რომ თქვენ წონებს ეზიდებით, თუ არ გექნებათ ის ენერგიის წყარო. Როგორ აწევთ იმ თუნდაც 10 კილოიანი? ქრისტი, შენ შეგიძლია რომ აი ორი ოდე სიტყვით ყვებაზეც რომ გაწიო რეკომენდაცია, ანუ ყველას გონია რატომ გაწიო, რაც უფრო ცოტა შეჭამენ საჭმელს, უფრო მალე მოვლენ ფორმაში და ეს არის ძალიან აი ცუდი გადაწყვეტილება, მე ესე ვიტყოდი რა. არასწორია. აი ყვებაზეც რომ უბრალოდ გამახვილო ყურადღება, რომ აი მაგალითად რითი შეიძლება რომ ვიკვებოთ? ანუ ვარჯიშამდე რა უნდა ვჭამოთ და ვარჯიშის მერე რა ვჭამოთ? 70%, ანუ რასაც თქვენ აკეთებთ დარბაზში და თუ კვებას არიცავთ, ჩათვალეთ ეს უბრალოდ წყალში გადაყრილია თქვენი ენერგია და თქვენი დრო. რა თქმა უნდა, კვება უნდა დაგცვათ. ძალიან ბევრ გოგოს გონიათ, რომ დღის განმავლობაში თუ არაფერი არ შევჭამე და შევჭამე ერთხელ, ამით დავიკლებ. სამწუხაროდ ამით ვერ დაიკლებენ, იმიტომ რომ ამით შენი ორგანიზმი იღებს ინფორმაციას, რომ მოდი დავუშვათ სიტყვაზე მარიამი, დღეს აღარ შეჭამს და ეს რაც ვჭამე ახლა გადავდო დეპოში. ეს ინახება და როგორ რანაირად რასახით ინახება, რა თქმა უნდა, გვერდებში გადადის. წყლის სახით ინახება ეს. მაგიტომ მინიმუმ თუ გვაქვს დავთვათ აქტიური ცხოვრება და ვარჯიშობ, მინიმუმ თქვენი კვება უნდა იყოს დღეში 4-ჯერ. აუცილებლად. მეთანხმები. გიორგის აქვს ნათქვამი, რომ პირველი, ანუ 60% უნდა იყოს პირველ დღის განმავლობაში, ანუ 3 საათამდე, ნუ მაქსიმუმ 4 საათამდე უნდა ვიყოთ, ასე ვთქვათ, 70% ნაჭამი. ყოველი კვების დროს არის ნახშირწყალი, არის ცილა, არის კარგი ცხიმები. და რა თქმა უნდა, ბოჭკო. არ გავიწყდებათ გოგოებო, რომ გაზაფხულია, ვიტამინები გვჭირდება, ვიტამინები შეიცავს, ანუ ხილი და ბოსტნეულობა. ანუ როდესაც ვეკითხები, რაჭამე ელემენტარულ დღეს ვჭამე, მეუბნებიან მარტო რაღაც ნახშირწყალი და ცილა. იქ საერთოდ მე ცხიმებსაც ვერ ვხედავ, ვერც ბოსტნეულობას ვხედავ. Ну, შენც მაგას დაეთანხმები, რომ აუცილებელი არის ჯანსაღი ცხიმები, ჯანსაღი ნახშირწყლები, ჯანსაღი ცილები და ასე შემდეგ. Da, ერთი კიდე მინდა გითხრა, აი რა იცი, ანუ როგორ რეკომენდაციას გაწევ იმაზე, რომ აი რამდენი საათი უნდა იყოს ღამიდან დილამდე გასული, აი რამდენი პერიოდი, რა პერიოდი უნდა იყოს გასული, აი შიმშილის პერიოდი რა. აი ბოლოჭამა როდის უნდა დაასრულო, აი შენი აზრი მაინტერესებს. ბოლოჭამა არის, დაუშვათ, არ ვჭამ 3 საათით ადრე, ძილის წინ. სიტყვაზე. იძინებ 11-ზე. ბოლოჭამა უნდა იყოს 8-ზე, ან მაქსიმუმ, არა, მინიმუმ 8:30-ზე. რო, რა თქმა უნდა, ჩვენმა უჩნაწლავმა და ორგანიზმმა, როგორც ანუ ჩვენ ვისვენებთ, ამავდროულად ორგანიზმსაც ჭირდება დასვენება, ხო? დასვენება გჭირდება. მარტო ჩვენ კი არა, თქვენ ჩვენ ორგანიზმი. ხო, დილით რო გაიყვიდოთ, რა თქმა უნდა, კარგი მადარო გქონდეთ, კარგი განწყობა რო გქონდეთ და დილა რო დაიწყოთ თარტონა ჯანსაღად. რაც შეეხება საღამოს ჭამას. საღამოს ჭამას სასურველი იქნება, რომ საერთოდ ამოვიღოთ ნახშირწყლები და მხოლოდ ჩვენს რაციონში იყოს ცილა და ბოჭკო. ბოჭკოისთვის არის კარგი, ანუ ასე ვთქვათ, ყველა სპორტსმენი იღებს ამ ბოჭკოს, ჭამენ, ანუ წარმოიდგინე, აი სალათის ფოთოლი როარი ხო, იმას ხალხს თმებივითა. ეგ რო ჩადის კუჭნაწლა, ანუ კუჭიდან ნაწლავში რო ჩადის, ანუ ესე თითქოს ეკიდება და გამოა ყველაფერი რაც აქვს. და ეს არის, როგორ იცი, ესაც ითვლება ნახშირწყალს, როგორც ნახშირწყალს, ოღონდ ნელი ნახშირწყალს. არის იცი, არის ასეთივე, ისიც როგორი ნახშირწყლები პროდუქტის ნის სადრიცაწილნე კალორიინესწო, ანუ რას ნიშნავს ეს? ანუ შენი ორგანიზმში მაგის მონელებაში უფრო ბევრ ენერგიას ხარჯავს. ხვდები? მაგიტო, ანუ ამბობენ, რომ ბოჭკო უნდა ჭამო, ეს ბულგარულია, ეს სალათის ფოთოლია, ბროკოლია და ასე შემდეგ. შვენიერი, მეგობრებო, ძალიან კარგი ინფორმაცია მოგვაწოდა. იმედია ყველა გაითვალისწინებთ ქრისტის აზრს. მოდი ახლა ჩვენ გადავინაცვლებთ სპორტ დარბაზში და ქრისტი შემოგთავაზებს ძალიან კარგ და ეფექტურ ვარჯიშებს. რა თქმა უნდა, რომელიც იქნება მორგებული,
ჩემზე რითვიწებ მე. Და რა თქმა უნდა, თქვენც უნდა გაითვალისწინოთ. მეგობრებო, ანუ დღეს გვექნება ქვედატანის ვარჯიშები. Ახლა გაჩვენებთ როგორ ვიწყებ მე ვარჯიშს, როგორ იქნება გახურება და შემდგომ როგორი ვარჯიშები უნდა გავაკეთოთ. დავიწყოთ გახურებით. გახურებით ვიწყებთ, ანუ ბილიქზე არ დაბივართ 10-15 წუთი, ასე ვთქვათ, როგორი სიარული. თითქოს სადღაც გვეჩქარება. Რა თქმა უნდა, სიარულის ტემპი რაც შეეხება. ვიწყებთ ნელა. Შემდეგ ოდნავ შეგვიძლია ავაჩქაროთ, ასე. წარმოიდგინეთ, სადღაც მეჩქარება მე. Კაცრავად? Ეს ვითომ ვიარ. Გაჩერების მომენტი როგორია? Უცებ არ გააჩეროთ, იმიტომ რომ უცებ რომ გააჩეროთ და გადმოხვიდეთ ბილიკიდან, თავბრდაგვეხვათ. Როგორც დავიწყეთ, ანუ ნელან ტემპით დავიწყეთ სიარული და მე ავაჩქარეთ, ისე უნდა შევანელოთ ბილიკი. Შევანელოთ და შემდგომ გავაჩეროთ და გადმოვიდეთ ბილიკიდან. Დავასრულეთ ბილიკზე გახურება და რა თქმა უნდა, უნდა დაგავუწყდეს, რომ გავამზადოთ ჩვენი სახსრები და მყესები ვარჯიშისთვის. Პირველი, მიუხედავად იმისა, რომ დღეს გვექნება ქვედატანი, მაინც უნდა გავახუროთ, ასე ვთქვათ, კისრიდან დაწყებული, იმიტომ რომ რაღაც გარკვეულ ვარჯიშებში კისერიც არის ჩართული. Პირველი არის კისერი, გავახუროთ კისერი. გჭირდება 5 წუთი. Arc schimeti. Da, mi-ceret, es gahureba, anu, arc tot, atida, tutmeti, tuti. Rațu pro, argat gahurebul, iknebit, mi-tu pro, argat ce gizliadro, na operativ argișot. Sio, șemdegi, aris, gahureb, cel skvemot. Batria lept, otri gameureba, ert mhares, otri meore. Șemdeg, vacereb, tam holot modis, torsis, brunva. Pirikit. Gavakhurot pekhebi. Ar dagvauiqdes ro qovaltvis gakhurebis dros chven arsad ar gvechkareba vaketebt amas ase vtkvat neli tempit. Da, ახლა შეგვიძლია ჩვენ ვარჯიშებს. Gahureba movchit. Ჩვენი სხეული მზად არის ვარჯიშისთვის. Დღეს როგორც გიორგი მგახსენათ, მე გაჩვენებთ ქვედატანის ვარჯიშები. Ვიწყებთ პირველ ვარჯიშს. Იქიდან გამომდინარე, რომ გითხარით, ეს ვარჯიშები არის ჩემზე მორგებული. Ერთ საიდუმსაც გაგიმხელთ, მე მქონდა, ასე ვთქვათ, მძინარა საჯდომის კუნთები. Პირველი ვარჯიში რითმეც ვიწყებ, არის ეს ვარჯიში, მინდა ახლა კონკრეტულად განახოთ, როგორ უნდა შევასრულოთ ეს ვარჯიში. Პირველ რიგში წვებით მუცელზე, ხელები ვდებთ თავის წინ და უბრალოდ რა თქმა უნდა იდოს ხელებზე, განახებთ როგორ უნდა შევასრულოთ. Ამ ვარჯიშის შესრულების დროს მე ვაკეთებ 3 მისვლა 15 18 გამეორება. Რა თქმა უნდა შეგიძლიათ ბოლოში გამოიყენოთ სტატიკა, გააჩეროთ, რათა უფრო კარგად, ასე ვთქვათ, ჩაირთოს სისხლით შეივსოს თქვენი საჯდომის კუნთები. Პირველი ვარჯიში დავასრულეთ, შემდგომ გადავდივართ მეორე ვარჯიშზე. Ისე ვისიც გათვლილია ასე საჯდომის აქტივაციაზე. Მე ამ ვარჯიშს დავარქვი ზაღლუკა. Შეხედეთ, რატო დავარქვი ზაღლუკა? ზაღლი რეიცობს ფეხს როც ეს. როგორც ჩემი ზაღლი. Მოხრილი ფეხით ამოკვაქვს გვერდით. Უნდა ამოვიტანოთ მოხრილი ფეხი. Ამ ვარჯიშის შესრულების დროს ირთვება შუა და პატარა საჯდომის თავი, რომელიც უმეტესად 80% გოგოებში გვხვდება, ასე ვთქვათ,
საჯდომი და გვერდები არ არის შევსებული. Ეს ვარჯიში გვეხმარება, რომ ასე ვთქვათ, გავააქტიუროთ და შემდგომში უკვე გავაკეთოთ ისეთი ვარჯიშები, რომელიც დაგვეხმარება შევსებაში. Დავიწყეთ. Tu celis problema gaukt, visat sa tuhev da ușat celi da get, inat ce gizliat, dat get, i da hoebs. Mesa mea vardiși, aris gatulili saci domis dit tavze. Rogor, da, și-a vostru lot, ez vardiși. Iki imistuis rom tsonastoroba davikavot, khelebi unda iqos kerdis kvesh da ara ese. Amardishis shesrulobis dros aseve tu getkinat tseli shegizliat dadget idaqvebs. Daviqot. Arsa dargvechkareba vaketebt neli tempit rata upro vigrznot. Sasrueli ikneba ro pekhebi ar gaikniot, tani ara mozravot. Corpusul iar este gătărebuli, gogoibem, xalot, mușaops, pehi, pehis, nelamot ana gătăret, chamoit anet dubla, gătăret, chamoit anet dubla. As iar este certic ide, argi hasut cat life hack itarari. Şegizliat da magrot, cojabze, simzime bi. Tana, rata upro dage xmare bat, acteu bășita, şegizne bășit sajdomis kunci. Mesame vardişis dros, sanu. Ai am vărgiși zdros, ise gîvîtrui. Vaketeb sam misulas 20 gameoreba, şemdegi daglukaz ro vaketeb sam misula 20 gameoreba. Igivet 20. Vaketeb 25 da 30 ro vîgrznet ma. Rogor tsumetesoba mitsis, es aris gamzidvelis trenajori. Ac შეგვიძლია ვავარჯიშოთ ასევე როგორც გამზიდველი კუნთი, ასევე შევაბრუნოთ სხვანაირად და გავაკეთოთ მომზიდველი კუნთი. Ჩვენი პრიორიტეტია დღეს გამზიდველი კუნთის ვარჯიში, რომელიც დაგვეხმარება შევავსოთ აი ეს გვერდებზე, რომელიც გვაქვს ასე ვთქვათ ორმოები. Დავიწყოთ. Როგორ უნდა დავჯდეთ? Პირველ რიგში უნდა დავაყენოთ წონა, რომელიც მორგებული იქნება ჩვენზე. Dar dacă nu te simți tona zero, vei ajunge curând să găguiți irdesta, avicidot arăsăsurile trauma. Şemtgom record stabil. Zurgși cai martet, mchrebiu can, argeș care betarzat. Charte tren neuromusculatura cuiamastro, igrznot rasaketes. Acest cuat impulsia cădan vidis tavşi. Tak ide, argovut neba sunt cu. Rad xşirat avut neba gogoeps. Sunkuit gvehmarebit, rom upro meti aitanot tsona. Pirs argumavt. Amvarjis mevasruleb 4 misulas, viqenep aseve statikas, anu 4 misula 25-30 gameoreba, me 30 gameorebaze vacherep, vituli 10 tsami, shemdeg vaketeb 5 patara dartqmas. Gadmovdivar. Gadmovdivar, gogoebo. Da, vaketeb gaceloas. Rogor unda shevasrulot gamzidveli kuntis varjishis shemdeg gacelva. Pehi daidet gverdze da chdebit. Damijeret tkveni gznobt, rogor iceleba sajdomis shua tavi. Meore pehi. Dasveneba rat sheikheba. Ar chdebit, dgebit da dadihart. Avarjishis shesrulebis dros, mapatiet zurgit movtrialdi. Ai ese ar vaketebt, unda vganakhot, rogor aketebs umetesoba. Ai ეს ar aris mizan shetonili da ar aris tori. Gaimartet tselshi, mkhrebi ukan. So es aris. Meore vardishi. Ეს არის საჯდომის ხიდი. Როგორ უნდა შევასრულოთ ეს ვარჯიში? Გაკეთებაში დამეხმარება გიორგი. Თუ არავინ გიორგი? Თუ არავინ გიორგი აიღე ღერძი. ესა შეგიძლია ჩართო. თუ მით არიცნობს გიორგი? გიორგი
ეს არის ამ ვარჯიშს მოყვება კაცი. როგორ დებთ მხრებს? ფეხები, მხრების სიგანაზე არა. ოდნავ განზე. ფეხები არ ძალიან უნდა იყოს წინ, რატომ? იმიტომ რომ ამოტანის დროს ირთება კვადრიცეპსი, რაც ჩვენ არ გვჭირდება. ფეხები უკან, გიორგი სტორმა ფეხები. მხრები გვიდევს, თავი. არსებობს ასევე ძალიან დიდი დისკუსია, თავი უნდა გვედოს, თუ თავი უნდა კონდეს ესე აწეული. პირადად მე, როდესაც წევამ თავს ძალიან დაჭიმული მაქვს ისერი, მაგიტომ მე ვირჩევ რომ დავდო თავი. კი. ამოტანა, ამ ვარჯიშის შესრულების დროსაც არ გვაჩქარება. ჩამოიტანეთ, ამოიტანეთ, გააჩერეთ. შეკარით საჯდომი. ჩამოიტანეთ, ამოიტანეთ, მაქსიმალურად. ნახეთ ორი განსხვავება. როდესაც ამოგაქვთ უბრალოდ ზევით, აი ესე. ძრავის ტრაექტორია არის სწორი. ზევით. ჩამოიტანეთ, შეეცადეთ გვერდებიდან, ასე თქვათ, აიღოთ მუშტში თქვენი საჯდომი. აი ესე. მოძრაობა ხდება გვერდებიდან. ამოტანა, გაჩერება. ჩამოვიტანეთ, გავაჩერეთ. ამ ვარჯიშის შესრულების დროს სასურველი იქნება, რომ ვისუნთქოთ. ჩამოტანისას შევისუნთქეთ. ამოვისუნთქეთ. შეიძლება იყოს ღერძი. დავაჭიმა საჯდომი. ამ ვარჯიშის შესრულებისას მე ვაკეთებ 4 სვლას, 15-დან 18 გამეორება. აქაც ანალოგიურად როგორც გამზიდველზე მე ვიყენებ სტატიკას და შემდეგ ვაკეთებ 3 გამეორებას. ანუ როგორ გამოდის? 15 ჯერ გავაკეთე ამოტანა, გავაჩერე 10 წამი, შემდეგ ვაკეთებ ისევ 3 პატარა დარტყმას. რა თქმა უნდა, ახლა მე წონას არ ვიყენებ, შემდეგ მეორე მესამე მისვლაზე მე ვამატებ წონას. მემატება წონები, მაკლდება გამეორებები. დავამთავრეთ ჩვენი ხიდის, საჯდომის ხიდის გაკეთება. შევუდგეთ ახლა მესამე ვარჯიშს, რომელსაც აქვს ასე თქვა ძალიან საინტერესო სახელი, ბულგარული ლანჯები. როგორ უნდა შევასრულოთ ეს ვარჯიში? დაგჭირდება სკამი, ასევე თუ თქვენ იქნებით უფრო ასე თქვა მოტივირებულები, არა, უფრო მოხოდილები და არ შეგეშინდებათ რომ წონა დაიჭიროთ ხელში, შეგიძლიათ ხელში დაიკავოთ განტები. როგორ უნდა შევასრულოთ? ჩდებით სკამზე, ფეხებს გავშლით, ხო? შლით წინ. დგებით. მეორე ფეხი გადის უკან. ავარჯიშის შესრულების დროს არის ერთი ნიუანსი, როდესაც ჯდებით. მოძრაობის ტრაექტორია არის სწორი, ანუ ჯდებით, ჩავდივართ დაბლა. მეორე, ეს არის არასწორი. მეორე, როგორ უნდა იყოს? ვიხრებით ოდნავ წინ, корпуსი გადმოდის წინ. მუხლი უნდა ჩავიდეს სკამს ქვემოთ. აი ესე. ჩასვლისას შევისუნთქოთ. ამოსვლისას ამოვისუნთქეთ. ფეხის შეცვლა იგი ანალოგიურად. ფეხდებთ, ვიხრებით, корпуსით გადმოვდივართ წინ. ხელში შეგვიძლია დავიჭიროთ განტელები. თქვენთვის ასურველი წონა რომ იყოს, რომ შეგეძლოთ დააბალანსოთ და წონასწორობა დაიკავოთ. ჩავდივართ. წარმოიდგინეთ, ხელებში მაქვს განტელი. გიორგი, თუ კარგი ბიჭი იქნება და დამეხმარება, მომიტან განტელი. ჩვენ შევასრულეთ ბულგარული ლანჯები, ახლა შევუდგეთ მეოთხე შემაჯამებელი ვარჯიშია. ეს არის რუმინული, ეგრეთ წოდებული, ანუ ხალხში როგორც ამბობენ, წაგას. წაგა, კლასიკური წაგა სრულდება როგორც ღერძით, ასევე განტელებით, ორ ფეხზე. დგომას რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს. თუ ფეხები გვაქვს მხრების სიგანაზე და ვაკეთებთ ამ მოძრაობას, იქნება ბარდაყის ბიცეპსი. თუ ფეხები ოდნავ გვექნება გაშლილი, შეგვილია ვიგრძნოთ საჯდომის კუნძული. ამ ვარჯიშის შესრულების დროს აღჭირდება აი ესეთი სწრაფი მოძრაობები, შევკრათ აბსოლუტურად, ამოიღეთ ეს გონებიდან, ნუ მოკლედ ეს ეგაც ამოიღეთ. რაც უფრო ნელა გააკეთებთ და ნელა ამოიტანთ, მით უფრო იგრძნობთ თქვენ საჯდომის კუნძს და ფეხის ბიცეპს.
Mă șemoctava abzept, ruminul ciagas, san ciagas, tal pehze, rogonda șevastrulos, orive pehiertat, marginea pehimodi, tauigot, taudept, ucan. Ide, erti nuansie, motraubis dros, marto, armotraubis es corpusi. Sajdomi unda gatiot, ucan rata, uprogait elos, scho, sajdomi scuntabida, bardaris, biceps. Rogonda șevastrulos, ciagas, tal pehze. Gavi martot mhrepsi, gavi martot zurkshi. Pehi ucan, vihurebit, țin. Anu, modundit, argici erau gante liese, arhart șecrulebi, șeșui tu brolot. Modra obari zalia nadwili. Sulesiho. Amarjishit davam tavrebt chveni utkhvandeli kvedatanis anu sajdomis vardishebi ekhla gadavdivart shemajamebel ase vtkvat tsertilze es aris gatselebi romelis aris autsilebeli tkveni vard qoveli vardishis merus mishneloba ar aqs tkven gaketet zedatans tu kvedatans autsileblat chartet gatselebi rata gatselebi gekhmarebat upro aghdgenashi gatselebi gekhmareba rom avitsilot travmebi da kide gatselebi rashi gekhmareba გაწელების დროს გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები. Ეს არის ენდორფინის ჰორმონი. Არ დაგავწოთ გოგოებო და ბიჭებო. Არ დაგავწოთ 5-10 წუთი დამიჯერეთ, შეირგეთ და გაიწელეთ მოდუნდით და ვარჯიშის მერე გააკეთეთ გაწელა. Წავით გაწელებს. Მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. Ძალიან ინფორმირებული ვიდეო გამოგვივიდა ჩვენ. Ძალიან დიდი ინფორმაცია გასა ქრისტიმ დღეს. Მადლობას მოგიხდი ქრისტი დღევანდელი ვიდეოს ჩაწერისთვის. Და ეს ვიდეო შეგიძლიათ გამოიყენოთ უტრაკო მამაკაცებად, შეგიძლიათ შეულებრ, არ არის პრობლემა. დღეს ძირითადად ქვედატანის ვარჯიშებზე ქონდა საუბარი. Გამოიწერეთ ჩვენი არხი და ვიდეო დალაიქეთ. Ასევე ქრისტის Instagram გვერდზე გადადით და ბევრ საინტერესო ინფორმაციას იყილავთ რეგულარულად. Გემშვიდობებით ამ ვიდეოთი.